ზუგდიდისა და ცაიშის მიტროპოლიტმა მეუფე გერასიმემ სააღდგომო ლიტურგია ივერიის ღვთისმშობლის ხატის სახელობის საკათედრო ტაძარში აღავლინა. მანამდე ზუსტად 12 საათზე კი სასულიერო პირებთან ერთად ხატებით, ჯვრებითა და გალობით ტაძრის გარშემო ლიტანიობა შეასრულეს. ამისთავის მსახურებას აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე ლევან მგალობლიშვილი ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად დაესწრო. სააღდგომო მსახურება სამეგრელოს რეგიონის ყველა მოქმედ ტაძარში ჩატარდა. ქრისტე აღსდგა, მრავალს დაგვასწრა სოფალმა, ყოველივე საუკეთესო სურვებ ჩვენს ქვეყანას, ჩვენს ხალხს და სრულიად საქრისტიანოს ულოცავ. გილოცავ თქვენ სრულიად საქართველოს ყველა მართლმადიდებელ ქრისტიანებს აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს. განსაკუთრებულად გვინდა მიულოცოთ ეს დღე ჩვენს უწმინდეს და უნეტარეს. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს ილია მეორეს პასექის დღესასწაულს ულოცავ ჩვენ სრულიად ძმებსა და დებს აფხაზეთში და ყოფილიყოს ეს წელიწადი ჩვენი შერიგების და გაერთიანების. აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს ულოცავ ყველა მართლმადიდებელ ქრისტიანს. სიმბოლურია მე დღეს ვიმყოფები საოკუპაციო ხაზიდან ყველაზე ახლოს ქალაქ ზუგდიდში, საიდანაც მინდა მიულოცო ჩვენს აფხაზ დებს და ძმებს დღევანდელი დღე და დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან მალე ჩვენ შევძლებთ ერთად აღვნიშნოთ ეს უდიდესი დღესასწაული.